სამხრეთ კორეამ, რომლის მოსახლეობის რაოდენობა 2021 წლის მონაცემებით 51 მილიონს აღემატებოდა, მსოფლიოში შობადობის ყველაზე დაბალი მაჩვენებლით მის მიერვე დამყარებული რეკორდი მოხსნა. როგორც სტატისტიკ კორეას მიერ გამოქვეყნებული მონაცემებიდან ირკვევა, რეპროდუქციული ცხოვრების განმავლობაში თითო სამხრეთ კორეელ ქალზე ჩვილების მოსალოდნელი საშუალო რაოდენობა 2022 წელს 0.78-ამდე დაეცა, მაშინ როდესაც წინა წელს 0.81-ს უტოლდებოდა. შობადობის ეს მაჩვენებელი ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის ქვეყნებს შორის ყველაზე დაბალია, რომელთა საშუალო მაჩვენებელი 2020 წელს 1.59-ს უტოლდებოდა და ასევე გაცილებით დაბალია ამავე წელს ამერიკის შეერთებული შტატებისა და იაპონიის მონაცემებზე 1.64-სა და 1.33-ზე. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ სამხრეთ კორეის მასშტაბით შობადობის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 0.59 დედაქალაქ სეულში დაფიქსირდა. შობადობის მკვეთრი შემცირება კი სამხრეთ კორეის ეკონომიკაზე შესაძლო უარყოფითი გავლენიდან გამომდინარე შეშფოთების მიზეზად იქცა. მოსახლეობის რაოდენობის კლება შრომის უნარიანი მოსახლეობის კლებასთან, ხანდაზმულთა რაოდენობის ზრდასა და გადასახადების გადამხდელების რიცხვის შემცირებასთან ერთად მსოფლიოს სიდიდით მეათე ეკონომიკა შესაძლოა სერიოზულად დააზიანოს. მთავრობამ გასული 16 წლის განმავლობაში შობადობის მაჩვენებლების გასაზრდელად 280 ტრილიონი ვონი, ანუ 210 მილიარდი დოლარი დახარჯა, თუმცა ვითარება მაინც არ შეცვლა. სამხრეთ კორეის მოსახლეობა პირველად 2021 წელს შემცირდა, თითო სამხრეთ კორეელ ქალზე ბავშვის მოსალოდნელმა საშუალო მაჩვენებელმა კი 1 ბავშვამდე 2018 წელს ციკლო. მიგრაციის გათვალისწინების გარეშე სამხრეთ კორეის მოსახლეობის რაოდენობის არსებულ მაჩვენებელზე შესანარჩუნებლად 1 ქალზე შობადობის კოეფიციენტი 2.1-ამდე უნდა გაიზარდოს. სამხრეთ კორეის მოსახლეობამ პიკს 51 მილიონ 840 000 2020 წელს მიაღწია, ხოლო 2021 წელს 51 მილიონ 740 000-ამდე დაეცა. 2070 წლისთვის ქვეყნის მოსახლეობის შემცირებას 37 მილიონ 660 000-ამდე ვარაუდობენ. სამხრეთ კორეელების შვილის არ ყოლის მიზეზად რამდენიმე ძირითად მიზეზს ასახელებენ, მათ შორის მათი განცხადებით, ისინი წინა თაობებისგან განსხვავებით სულაც არ გრძნობენ ვალდებულად თავს, რომ შექმნან ოჯახი, ნაწილი კი კვლავ გაბატონებულ პატრიარქალურ კულტურას უსვამს, ხას რაც ოჯახში ბავშვზე ზრუნვის მოვალეობა ძირითადად სწორედ ქალებს აკისრებს. სამხრეთ კორეელების მიერ დასახელებულ მიზეზებს შორის არის ასევე გენდერული და სოციალური უთანასწორობა, ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებული ხარჯები, სამუშაო ბაზარზე არსებული გაურკვევლობა და სხვა მრავალი ფაქტორი. პრობლემების აღმოსაფრთხოლად სამხრეთ კორეის მთავრობამ დეკემბერში რიგი ზომები უკვე მიიღო, მათ შორის ბავშვის გაჩენის წახალისებისა და სამუშაო ადგილზე ქალების დისკრიმინაციის აღმოსაფრთხოლად. გარდა ამისა, ქვეყანამ საცხოვრებელი ხარჯების შემცირებისა და მეტი სამუშაო ადგილის შექმნის პირობაც დადო. სამხრეთ კორეისგან განსხვავებით იზრდება შობადობის მაჩვენებლები ინდოეთში. ივლისში გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ გამოაქვეყნა ანგარიში და სხვათა შორის მაშინაც გიყვებოდით, რომლის თანახმადაც 2023 წლის ბოლოსთვის ინდოეთი მოსახლეობის რაოდენობის შინეთს გადაუსწრებს და მსოფლიოში უდიდესი სახელმწიფო გახდება. მათივე მონაცემებით რამდენიმე თვის წინ, უკვე ნოემბერში, მსოფლიოში მოსახლეობის რიცხვმა 8 მილიარდს გადააჭარბა. საინტერესოა, რომ დედამიწის მოსახლეობის რიცხვი 7 მილიარდია ნიშნულს 2011 წელს გადაცდა, რაც იმას ნიშნავს, რომ 1 მილიარდით ზრდას დაახლოებით 11 წელი დასჭირდა. გაეროს ინფორმაციით, მსოფლიოს მოსახლეობის კიდევ 1 მილიარდი 9 მილიარდამდე გაზრდას, ამჯერად 15 წელი შესაძლოა დასჭირდეს. თუმცა ორგანიზაციის მოლოდინით 2040 წლამდე მსოფლიოს 10 მილიარდიანი მოსახლეობა არ ეყოლება. შედარებისათვის 70 წლის წინ 1950 წელს მსოფლიო მოსახლეობა 2.5 მილიარდი იყო. რაც შეეხება ზემოთხსენებულ ინდოეთს, მოსახლეობის აღწერა ბოლოს 2011 წელს ჩატარდა, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში 1.2 მილიონი ადამიანზე მეტი ცხოვრობდა. განმეორებითი აღწერა კი, რომელიც 2021 წელს უნდა ჩატარებულიყო, კოვიდის გამო გადაიდო. გაერო ამბობს, რომ დღეისათვის თითოეულში, ჩინეთსა და ინდოეთში საშუალოდ 1.4 მილიარდზე მეტი ადამიანი ცხოვრობს და ყველა ფაქტორის გათვალისწინებით იქნება ეს შობადობა, სიკვდილობა, მიგრაცია თუ სხვა. პროგნოზირებს, რომ უახლოეს თვეებში პირველ ადგილზე მყოფ ჩინეთს ინდოეთი გადაასწრებს და ეს იქნება რამდენიმე თვეში წლის ბოლომდე. სიკვდილობის დაბალი მაჩვენებლისა და დემოგრაფიული ცვლილებების შედეგად 2037 წლისთვის ცენტრალურ და სამხრეთ აზია შესაძლოა მსოფლიოს ყველაზე ხალხმრავალი რეგიონი გახდეს. სუბსაჰარულ აფრიკაში კი 2040 წლისთვის მოსახლეობის რაოდენობის 2 მილიარდამდე გაორმაგებას ვარაუდობენ, რაც
შეხება ევროპასა და ჩრდილოეთ ამერიკას, აღსანიშნავია, რომ 2020 და 2021 წლებში რეგიონების მოსახლეობის ზრდის ტემპი თითქმის ნულოვანი იყო. კერო ასევე ამბობს, რომ 2050 წლამდე გლობალური მოსახლეობის სავარაუდო ზრდის ნახევარზე მეტი კონცენტრირებული იქნება 8 ქვეყანაში, ეს არის კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკა, ეგვიპტე, ეთიოპია, ინდოეთი, ნიგერია, პაკისტანი, ფილიპინები და ტანზანია. სოფლიოს 61 ქვეყანაში კი 2050 წლამდე მოსახლეობა საშუალოდ 1%-ით შემცირდება. იმ ქვეყნების ტოპოცეული, სადაც მოსახლეობის რაოდენობის შემცირება ნავარაუდები, უმეტესობა აღმოსავლეთ ევროპაში მდებარეობს. მთავარ მიზეზებს შორის კი ცხადი აქ არის შობადობის დაბალი მაჩვენებელი და მეორე მხრივ გაზრდილი მიგრაცია. ყველაზე სწრაფი ტემპით მცირდება ბულგარეთის მოსახლეობა. გაეროს მონაცემებზე დაყრდნობით 2050 წლისთვის ქვეყნის მოსახლეობა დაახლოებით 22.5%-ით შემცირდება, დაახლოებით 22%-იან იკლება ნავარაუდები ლიეტუასა და ლატვიისთვის და 19.5% უკრაინისათვის. რაც შეეხება საქართველოს მოსახლეობის კლების მაჩვენებლის მიხედვით, 20 ყველაზე სწრაფად კლებად ქვეყანაში შორის მე-16 ადგილს ვიკავებთ. გაეროს თქმით 2050 წლისთვის საქართველოს მოსახლეობა 11.8%-ით შემცირდება. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით კი 2017 წლიდან 2022 წლამდე ახალშობილთა რაოდენობა წელიწადში შეუქცევადად მცირდებოდა და 5 წლიან პერიოდში თითქმის 14%-ით, უფრო ზუსტად 13.7%-ით შემცირდა. 2017 წელს ჯამურად ქვეყანაში 53.293 ბავშვი დაიბადა, 2021-ში კი ეს რიცხვი 45.956-ამდე შემცირდა, ანუ ამ წლებში 7.347 ბავშვით ნაკლები დაიბადა. ახალშობილთა რაოდენობა წლიდან წლამდე უფრო თვალშისაცემად იკლებს რეგიონებში, თბილისში კი საშუალოდ 15.000-ამდე ბავშვი იბადება წელიწადში და წლების მიხედვით მნიშვნელოვანი განსხვავება აქ არ ფიქსირდება. აჭარაში წლიურ დაბადებულთა რაოდენობა 2017-2021 წლებში 6000-დან დაახლოებით 5000-ამდე შემცირდა, დაახლოებით 400 ერთეულით 1400-დან 1000-ამდე შემცირდა გურიაში, 7574-დან 5879-ამდე იმერეთში, 4722-დან 5790-ამდე კახეთში, 1205-დან 1014-ამდე მცხეთა-მთიანეთში, რაჭა-ლეჩხუმი, ქვემო სვანეთი. გასულ 5 წელში სულ აქ 1475 ბავშვი დაიბადა, წლიურად დაბადებულთა რიცხვი კი 350-დან 250-ამდე კლებას აჩვენებს. სამეგრელო ზემო სვანეთი 2017 წელს სულ დაიბადა 4400-ზე მეტი ბავშვი და 2021 წელს 3200. სამცხე ჯავახეთში 2178-დან 1896-ამდე შემცირდა, ქვემო ქართლი 6693-დან 5398-ამდე და ბოლოს შიდა ქართლი, სადაც წლიურად დაბადებულთა კლება 616-ია და 2021 წელს 3043 იყო. გარდა იმისა, რომ შობადობა მცირდება, მნიშვნელოვნად იზრდება ევროკავშირში თავშესაფრის მსურველთა რაოდენობა. გასულ წელს ევროკავშირში თავშესაფარი 1 მილიონამდე ადამიანმა მოითხოვა. ევროკავშირის თავშესაფრის სააგენტოს მონაცემებით წლიური ზრდა დაახლოებით 50%-ით შეადგენდა და 2016 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია, როცა ეგრეთ წოდებული მიგრანტების კრიზისის გამო თავშესაფარი დაახლოებით 1 200 000-ამდე ადამიანმა მოითხოვა. საქართველოდან 28.797 განაცხადი შევიდა, მაშინ როდესაც 2021 წელს ეს მაჩვენებელი 14.960 იყო, რაც დაახლოებით 90%-ით გაზრდილი მაჩვენებელია ევროკავშირსა და შენგენის ზონის ქვეყნებში თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა წლების მიხედვით. შემდეგნაირად გამოიყურება 2016 წელს სულ 8.775 იყო ასეთი, 2017-ში ეს რიცხვი 12.060-ამდე გაიზარდა, 2018-ში უკვე 20.950 იყო, 2019-ში 22.765, 2020 წელს 8.905, 2021 წელს 14.970 და როგორც გითხარით 2022 წელს ყველა რეკორდი მოხსნა და 28.797-მა პირმა მოითხოვა თავშესაფარი. ანგარიშის თანახმად თავშესაფრის მოთხოვნის კუთხით სირიელები დაახლოებით 122.000 განაცხადით და ავღანელები დაახლოებით 129.000 განაცხადით ლიდერობდნენ. უკრაინის ზომა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ტოლულების ყველაზე დიდი ტალღა გამოიწვია ევროპაში. 2022 წელს ევროპის ქვეყნებს თითქმის 5 მილიონი პირის მიღება მოუწიათ, რომლებიც საერთაშორისო დაცვას საჭიროებენ. აღსანიშნავია, რომ 966.000 განაცხადში დაახლოებით 885.000 თავშესაფარზე პირველადი განაცხადი იყო.